ახლა აბების ეთერში რეკლამის წინის მიღების დრო. რეკლამის წინი ჩვენს ეთერში. ვერერკვევით უმაღლესი მათემატიკისა და უმაღლესი გეოლოგიის საკითხებში? არაფერია. კომპანია Georgian Water and Power სწორედ თქვენს გასანათლებლად არის შექმნილი. გახდეთ ამ კომპანიის აბონენტი, მიიღეთ მისგან წყალი და ყოველთვის ბოლოს თქვენს უბანში გახსნილ ზემოხსენებული კომპანიის სერვის ცენტრში მოისმინეთ მყარად დასაბუთებული მიზეზი იმისა, თუ რატომ გაძვირდა წყალი კიდევ ერთხელ და არა უკანასკნელად. Georgian Water and Power. იზევითა ჩვენ ქვევით, მაინც ჩვენ ვუმღრევ წყალსაო. გაგიცივდათ გული და უწინდებურად აღარ გიყვართ ფლორა, ფაუნა და კაცობრიობა? მაშინ ზუსტად თქვენთვის გამოვიდა დესპოტ და გულის დამთუთქავი და მაჩუყებელი ფსიქოლოგიური სეანსების აუდიო ვერსია სახელწოდებით რუსი ქალის კურცხალი. ჩაიტარეთ სეანსების სრული კურსი და მიიღეთ კაცობრიობაზე რა გითხრათ, მაგრამ ფლორისა და ფაუნის შებრალებისა და შეყვარების 100%-იანი გარანტია. რუსი ქალის კურცხალი. Сначала баткани, а потом ჩვენი ქართული მეზღვაურები ძალიან კარგი მეზღვაურები არიან. ისინი ისე მაღალ პროფესიონალურ დონეზე არიან მომზადებულნი, რომ შეუძლიათ სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ფლოტის მქონე ამერიკელი მეზღვაურებისგან ერთ დღეში კოლოსალური გამოცდილება შეიძინონ და ამერიკელი მეზღვაურების დავალებებსაც იოლად გაართვან თავი. ქართულ ამერიკული სამხედრო სწავლება შავ ზღვაში, სწავლება ამერიკული სამხედრო გემის გონსალესის ბორტზე მიმდინარეობს. ევაკუაცია ხანძრის დროს და საგანგებო სიტუაციებში მოქმედების ტაქტიკა ეს სწავლების მთავარი ამოცანა იყო. მოხარულები ვართ, რომ ვიმყოფებით საქართველოში. დღეს ჩვენ ჩავატარებთ ტექნიკურ მანევრებს, ვაჩვენებთ, თუ როგორ უნდა მოიქცე ექსტრემალური სიტუაციების დროს, რა უნდა მოიმოქმედო გემზე ხანძრისას და ვფიქრობ, ქართველი კოლეგები დავალებას თავს კარგად გაართმევენ. დიახ, ასე უნდა იყოს, მაგრამ მგონი მთლად ასეც არ უნდა იყოს, არა? იმიტომ რომ ქართველ მეზღვაურებზე მე გუშინ მეორე ინფორმაცია გავიგე. ქართველი მეზღვაურებისათვის ევროპული გემების სამუშაოდ მიუწვდომელი ხდება ევროპის სანაოსნო უსაფრთხოების ორგანიზაციის რეკომენდაციით. ევროკავშირის წევრი ქვეყნები ქართულ მეზღვაურებთან თანამშრომლობაზე უარს ამბობენ. სპეციალისტები, რომლებმაც განათლება საქართველოში მიიღეს, შავ სიაში არიან. ევროკავშირი არ აღიარებს იმ დიპლომებს, რომელიც ქართულ მეზღვაურებს აქვთ მიღებული. აი, ახლა შემეშინდა. ესე იგი, ცუდები ყოფილან ჩვენი მეზღვაურები, მაგრამ ეს ამერიკელები მაინც თვალებში ნაცას გვაყრიდნენ და გვეუბნებოდნენ, ო, ეს რა მეზღვაურები ყავთ, რა კარგად დაცურავენ და რა კარგად დაამუშავეს ომის დროს ჩვენგან პამპერსების და წყლის მიღების ტექნოლოგიაო, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ ევროპელებმა სიმართლე პირში მოგვახალეს და გვითხრეს, ეგ რა ცუდი მეზღვაურები ყავთ. ვაიმე, ნეტა სხვა სფეროშიც ასეთი ტყუილის მსხვერპლი არ გავხდეთ. რა გვეშველება? ვაიმე, რა შეიძლება რომ კიდე მოგვატყუონ? აი, მაგალითად ეს ამერიკელები ხომ ამბობენ, რომ უხ თქვენ რა მაგარი დიპლომატები ყავთ, თქვენ დიპლომატებთან საუბარი ერთი სიამოვნებაა და ხო და ეგეთი საუბრის მერე ევროპელებმა რომ გამოგვიცხადონ, კაი ვიგინდა რა დიპლომატები ყავთ, აქ მოლაპარაკებებზე ჩამოდიან და მოლაპარაკებების მაგივრად ბოზებთან განცხრომით არიან დაკავებულიო? ვაიმე, ასე რომ გითხრა, მე რა გაგვეშველება, ჰა? ხო მოგვეჭრა თავი. მოიცა? რა? აა, გითხრეს უკვე ევროპელებმა, თქვენი დიპლომატები ბოზებთან ერთად ერთობიანო, რა? აა, 80-დან ერთადო. გასაგებ. მაშინ აღარ მეშინია რომ ამას გვეტყვიან. უკვე უთქვამთ და რა აზრი აქვს, ხა რომ ვინერვიო. თქვენ იცოდით რომ სახალხო დამცველი გვიან ღამითაც კი შრომობდა და ოფლს ღვრიდა. მედია გამჭვირვალობასთან დაკავშირებული კანონ პროექტი განიხილეს წუხელ დეპუტატებმა სახალხო დამცველთან. შეხვედრა დახურულ რეჟიმში გაიმართა. გიორგი ტუღუში საპარლამენტო უმრავლესობის მიერ ინიცირებულ პროექტში რამდენიმე პუნქტს არ ეთანხმება. ვივესალმები ამ კანონ პროექტის სულისკვეთებას და მიზნებს ზოგადად და ვთვლი, რომ ეს მკვეთრად გაუმჯობესებს კონკრეტულად სიტუაციას ამ მიმართულებით, რაც ეხება გამჭვირვალობას მედია მფლობელების. თუმცა რა თქმა უნდა, მე გამაჩნია გარკვეული შენიშვნები სწორედ კანონ პროექტთან. სულისკვეთებისთვის გამიღვიძეთ ახლა ამ ხელა ომბუდსმენი კაცი? თან რა გასაკვირიც არ უნდა იყოს, ბატონი ტუღუში უმრავლესობას რამდენიმე საკითხში არ ეთანხმება. ეს იმიტომ, ბატონო უმრავლესობებო, რომ ტკბილი ძილი დაუფრთხეთ და ახლად გაგვიძებული აღგზნებული ფსიქიკი წინააღმდეგობრივი გუნება განწყობილება დაეუფლა. მაგრამ არაუშავს, გამოიძინებს კარგად და ისეთი თვინიერი ბიჭი ჩანს, მე ორივე ხელით დაეთანხმება მედიის გამჭვირვალობის პროექტს. ისე ამ თორდიას და კუბლაშვილს კი არა აქვს არაფერი სათქმელი.
Cui gai calco? Ragat scanon proiecte tu argat. Gansa chilul dar ragat media gamciul alobi sa cate tu argat zogat. Tise arunda na hot. Tu cani baușo bi zmagat. Tu cani nate savida. Tu cani sisli da horți. Mart o egre mici ar moți era si varule arali. Zmao. Canon ma. Ertmane ti arunda da gagargi. Cine argat scanoni e gara peri. Tu iton e kneba cine ahuli. Canoni are kneba. Ragat sa cu elida puri e kneba. Tlapi e kneba. Si varule e kneba. Tavari kide mai garis. Zurab Nogaidels, sakutari partiidan garizqvit emukrebian. Punti Nogaidelis partiashi samartliani sakartvelos liderstan agundelebi partiidan gadzavebit emukrebian. Ex-premiers daumorchileblobas gamoutsxades partiis Gurjanis, Chiaturis, Sachkhelis, Kaspis, Terjolis, Gorisa da Tbilisis organizatsiebis tamjdomarebma. Ara, ai eseti usamartloba didi khani armsmeni. Cât sacutari partii din agdepten, tan răcăt, revoluții se metroșes, memarți cine radicals magram. Ara pactii ero, meschalchi provocatori biari, ho? Ara provocatii abarari, patoni zurabi zis, mimkral buharta na tăcit să retele vita, cuechnis bedig balze, picșia mogame bie, tuale. Este nici de răcăt să sacutar privatul probleme bze ugdepen situas. Surtrom, pinzur pule bze picși, cadaertos, patoni no gaide. Sat salia. Nu gaidez, ma tonebot, kentuis. Cer zvia ziziguris imidziaps. Sabolo da sahveti. Gasaketebeli, cerkidev bevrie. Ai meci se verogurs, tu ai meguna romes slogani, cveni cinumnike bismier, intelectualul șromași gatenebuli hame bis nakopida, ceșmalitat ahali slogani. Magra mout hudi. Turmi arhopila ahali. Turme cerkidev atashras, otmonsta orcels, comunista bi sakutar gazet comunisti, akvekneben, zustat aset sloganebs. Aha, suda cararis, cudi ideea, comunista bizgan sloganebis moparla. Raknasek, amkats. Televizia comunisturi gagviketa, sazogadoiba da samokhalako institutebits, asetive chamoguiqaleba da akhla, ra raknasek, aset sazogadoibas, rogor gamoargos, John Kennedy's da Ronald Reagan's saarchemo sloganebi. Agari mushabebs mere. Amas ver una mixdet. Tavaria ședegi. Ședegi kide moitara am sloganma. Ahlats da comunistebis drosat svatashobis. Chveni brali. Unda gvetkva tavis droze mosmenili gvaqs ek slogani tko da mere gaiqirvebda ek katsits da ragats akhal aranjirebas mains mitsebda. An tserti mzimes mains gadaanatsvlebda. Svatashoris shemdegi saarchevno slogani rats ki chvens komunist natsionalebs kondat upro adrindeli iqo vidre ეს უკანასკნელი, რადგან ეგონათ რომ მოსახლეობის მეხსიერება ვერ გასწრებოდა ადრინდელ დროს. მაგრამ აჰა, კიდევ ერთი კომუნისტური სლოგანი და იგი ასე ჟღერს: საქართველო სიღარიბის გარეშე. Როგორც ცნობილი ხდება, ამ სლოგანის ავტორი ვინმე მიხეილ გორბაჩოვ სააკაშვილია და 1987 წლის გაზეთ კომუნისტის ნომერში ჩვენები წერენ შემდეგს. Საქართველოში დიდწილად გადაიჭრა უმუშევრობა. Გაიზარდა ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შინა პროდუქტის მაჩვენებელი. Კორუფციის წინააღმდეგ სოსო თოფურიზე დავგეშეთ და კორუფციის დონე მნიშვნელოვნად შემცირდა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი მოსახლეობა მადლიერია და კმაყოფილების ნიშნად მუცელზე ისვამს ხელს. ხარობს ხალხი, ხარობს პარტია, უხარიათ ბავშვებს. Და ბოლოს გუშინ ჩვენმა კომუნისტების ლიდერმა ბატონმა ნაღალმა კიდევ ერთი კომუნისტური სლოგანი შემოგთავაზა. Investorebo qela kveqnisa sheertit akanakliashi chven plyasze. Diq sheertit investorebo da gamoekanet agera kanakliashi. Rkinis parda gaxsnilia da qela shegizdiat mobrzandet chvens samshoblo sakartveloshi. Daisvenet, gaertet, dakharjet, ogond gaxsodet rom chventan seksi jer kideva ara. Meimedi maqs rom chveni komunistebi shemdeg archenev seksis dapirebit moigeba. Martalia, ისევე როგორც სხვა დაპირებების ჩვენთვის უბრალო ხალხისთვის არ იქნება ხელმისაწვდომი და ეს სექსიც არჩევნების შემდეგ მარტო მაგად დარჩებათ, მაგრამ კიდევ რამდენიმე წელს გაგრძელდება კომუნისტურ ნაციონალურ სოციალისტური წყობა ჩვენს ქვეყანაში. გმადლობთ ყურადღებისთვის. ახლა მაყურებელთა თხოვნით თქვენს ცისფერ ეკრანებზე პოლიტიკოსების ენამოსრებული ფრაზები გავა. მაშა ასე, იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. Acamde მოსახლეობას უწევდა კომპანიის სათაოფისში დავალიანებისა და სრულადობის კორექტირება, უკვე ამ ოფისში შეძლებენ ამის გაკეთებას, რაც მნიშვნელოვნად დაზოგავს მათ დროს, ენერგიასა და ხარჯებს.
ვესალმები ამ განმპროექტის სულისკვეთებას და მიზნებს ზოგადად და ვთვლი რომ ეს მკვეთრად გაუმჯობესებს კონკრეტულ სიტუაციას, ამიმართულებთ რაც ეხება გამჭვირვალობას მედია მფლობელების. ეს არის ძალიან დიდი დარტყმა ჩვენი შავიზღვისპირეთის ეკონომიკაზე და კონკრეტული ადამიანების ოჯახებზე. ახლა მე მაინტერესებს ორი საკითხი. პირველი, როგორ მოვედით აქამდე? ვის კისერზე არ შემეგუებული? ჩვენ მქონდა უკვე შეხვედრები არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებთან, სახალხო დამცველთან, ჩვენ რა თქმა უნდა გავაგზავნებთ კონსულტაციას უმცირესობის წარმომადგენლებთან. ლაპარაკობდა და უჩვენებდა ყოველდღიური აბები ვასიკოოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.